მე ვარ ნიცა ჯანგიშერაშვილი 8 წლის. სწავლობ მე-17 საჯარო სკოლაში. ჩემი საყვარელი საქმიანობა არის ცეკვა და ხატვა. უფრო მიყვარს ცეკვა და ჩემი ვისწავლე. როგორ ვისწავლე და ცეკვა ვისწავლე ტელეფონიდან. საყვარელი ილეცია ეს. მე მაქვს ნიჭი და ვაპირებ ცეკვაზე შესვლას. სიმღერაც მიყვარდა ჩემი საყვარელი სიმღერა ჩემი მწვანე ოცნება. ჩემი მწვანე ოცნება ცისკენ გაფრინდა. ალუბლების ქუჩაზე ისევ აწვიმდა. ზოოპარკის დარაჯი ბუშტებს აფრენდა. ყვავილებით ვაჭრობდა ციცინათელა. ჯადოსნურ ქალაქში მივფრინავ. ჯადოსნურ ქალაქში. მე ადრე დავდიოდი სტუდიაში ოქროს გასაღებში და იქ დავდიოდი კონცერტებზე. სულ მქონდა 3 კონცერტი. ყველაზე მეტად მომეწონა მესამე. იმიტომ რომ კარგი მოძრაობები იყო და კარგად ცეკვავდით ყველა და ის უფრო მომწონდა. ჰიპ-ჰოპი ზუსტად არ იყო, სხვანაირია, მაგრამ გავს ისე. მე მგონია მუსიკალური ნიჭი მაქვს დედიკოსგან. მე მინდა ვისწავლო პიანინოზე დაკვრა. სახლში ვცხოვრობთ მე, ჩემი და დედა, მამა, ბებო, ბაბა. კიდე მინდა მყავდეს ერთი პატარა და ძმა. ჩემი და არის 13 წლის და ჰქვია დეა. ის არის ლამაზი, მხიარული, მოთამაშე, მეგობრული, კეთილი. ზოგჯერ მიშლის ნევრებს, მაგრამ მაინც ძალიან მიყვარს. ნევრებს მიშლის, როცა სახლს არ ვალაგებ. მეუფროსება და მეუბნება საყვედურებს. ჩემი აზრით, დეა რო გაეცდება, გამოვა ხელბურთელი. მამიკო არის ძლიერი, კეთილი, თბილი და ყველაფერს მყიდულობს. რასაც კი ვეტყვი. მე ვარ მამიკოს გოგო. დედიკო არის ლამაზი, მზრუნველი, კეთილი, თბილი, საყვარელი და ყოველდღე მეხუწება. ჩემს ოჯახში ძალიან ბედნიერად ვგრძნობ თავს. ახლა მინდა რომ ვიყო 10 წლის, იმიტომ რომ დიდი ვიქნები და ტელეფონიც მინდა რომ მქონდეს ჩვეულებრივი. ახლა მაქვს პლანშეტი და მინდა კიდევ მქონდეს ტელეფონიც. ჩემი სკოლა მიყვარს, იმიტომ რომ ყველა ბედნიერია, მხიარული, ჩემი კლასელებიც მხიარულები არიან, არავინ არ ჩხუბობს და ყველა კეთილია. ჩემს კლასში ყველაზე მხიარულია ნიტა ყაბანაშვილი. ყველაზე ჭკვიანები ვართ მე და ელისაბედ ბოლქვაძე. ყველაზე მშვიდია საბა კიწმარიშვილი. ყველაზე ცილქია ნიტა ყანჩაველი. მე ვარ ყველაზე ლამაზი პრანჭია, მოცეკვავე და მსახიობი. ჩემი საყვარელი საგანია მუსიკა. საყვარელი მასწავლებელია თამრიკო ბერიძე. იმიტომ რომ კეთილია, ყველაფერს გვეუბნება, რაც კი წიგნშია, ყველაფერს დიორამებს გვაკეთებინებს, ყველაფერს ფურცლები გვახატინებს და ბევრ რამეს გვაკეთებინებს. კითხვა მიყვარდა, ჩემი საყვარელი წიგნია ჩიპოლინოს თავგადასავალი. საყვარელი ფილმია ხტუნავები. ბევრი ცხოველია, დიდი დათვია, კიდე ცეკვავენ, კიდე ბავშვები არიან, ქალები არიან, თხუნელები და პატარა საყვარელი თხუნელები არიან და პატარა ადგილას ბუნება. მე რომ ამ მულტფილმში ვიყო, ვიქნებოდი დათვი. რომ გავეზრდები, მინდა გამოვიდე მოცეკვავე. თუ მოცეკვავე არ გამოვალ, მე გამოვალ მოდელი. და მგონი უკვე მოდელი ვარ. ხატვაც ჩემთვის სწავლე და ძალიან მიყვარს. ყველაზე ხშირად ვხატავ გოგონას, სახლს, ცისარტყელას და კიდე ბევრ რამეს. ყველაზე რთულია სპილოს დახატვა. ყველაზე ადვილია კატის დახატვა. სახლში მინდა მყავდეს კატა, გოჭი და ჟირაფი. ჩემი საყვარელი ფერია წითელი და არ მიყვარს შავი. ხატვის ნიჭი მე მგონი მაქვს ბებოსგან. ჩემს სახლში ყველაზე ნიჭიერი ვარ მე.
ჯადოსნური ჯოხი რომ მქონდეს, გავაქრობდი ნივთებს და რაღაცებს, რაც მე მომინდებოდა, იმას გავაჩენდი. მაგალითად, გავაჩენდი საჭმელს, ტანსაცმელს და ბევრ რამეს, რაც საჭიროა. და გავაქრობდი ყველაფერს. ზოგ ადამიანს გავაქრობდი და თქვენც გაგაქრობდით. სამოგზაუროდ სიამოვნებით წავიდოდი კორეაში. წინა მონაწილემ დამიტოვა შეკითხვა. ნიცა რო არ მერქვას, რა მერქმეოდა? მე ნიცა დამარქვა ჩემმა დამ და ეს სახელი ძალიან მომწონს. და ნიცა რო არ მერქვას, მერქმეოდა ლიზი. შემდეგ მონაწილეს ვუტოვებ ასეთ შეკითხვას. რა არის მისი ოცნების საჩუქარი? მაგალითად, ჩემი ოცნების საჩუქარია პლანშეტის კალამი. ბედნიერება არის ყველაფერს რო ის გისურვებს ყოველ დღე რომ ეხუტები დედას, მამას, ყველას და ლამაზ რაღაცებს და საჩუქრებს რომ გჩუქნიან და რაღაცებს. მე ვარ ბედნიერი ადამიანი.